თბილისის საბავშვო ბაგაბაღებში აღსაზრდელთა რეგისტრაციის პირველი ეტაპი დაიწყო. ბაგაბაღების მართვის სააგენტო რეგისტრაცია სამ ეტაპად ატარებს სააგენტოს ვებგვერდზე kids.org.gr. რატომ სამ ეტაპად და კიდევ რამ უნდა გაითვალისწინო მშობლებმა ბავშვის ბაღში დარეგისტრირებისას, ამას ჩვენი სტუმარი გვეტყვის გოგი ჩიქოვანი, თბილისის საბავშვო ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელი. მოგესალმებით, დილან მშვიდობის ბატონო გოგი. Ეს სამი ეტაპი არის სიახლე. Რატომ მაინც და მაინც სამ ეტაპად, საერთოდ რატომ გახდა საჭირო იმ სისტემა შესვლა, რომელიც იყო აქამდე. Მოგესალმებით, როგორც მოგხსენებათ, ჩვენ 10 ივლისს დაიწყეთ რეგისტრაცია 2023-2024 სასწავლო სააგენტო წლის. Ჩვენ წელს გარკვეული ცვლილებები შევიტანეთ რეგისტრაციის წესში. Პირველი ეს გახსოვთ, რომ ჩვენ პრიორიტეტულ სოციალურ ჯგუფებს დავამატეთ საჯარო საბავშვო ბაღების თანამშრომელთა შვილები, ვინაიდან ეს ძალიან მნიშვნელოვანია, პირდაპირ უკავშირდება მათ საქმიანობის ხელშეწყობას. Ასევე ჩვენი გადაწყვეტილებით შეიცვალა რეგისტრაციის წესი და აქამდე არსებული ორეტაპიანი წესი გახდა სამეტაპიანი. ეს იყო გარკვეულწილად დაკავშირებული მოქალაქეების მოთხოვნასთან და ასევე ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ შევქმნათ ეფექტიანი მოქნილი სისტემა, რომელიც უკეთესად მართავს მაღალ მოთხოვნას, რაც არსებობს თბილისის საჯარო ბაღებთან დაკავშირებით. Და სწორედ აქედან გამომდინარე, სამეტაპიანი სისტემა დაუნერგეთ, რაც გულისხმობს იმას, რომ პირველ ეტაპზე დარეგისტრირდებიან მიზნობრივი სოციალური ჯგუფის წარმომადგენელი ბავშვები, მეორე ეტაპზე აი რომელია ეს მიზნობრივი სოციალური ჯგუფი, რომ ჩაშლილად რომ თქვათ მაყურებელმა, რომ გაიგოს კარგად. Ეს გახლავთ სოციალდაუცველი ოჯახის წევრი ბავშვები, რომელთა სარეიტინგულა სოციალურ ბაზაში არ აღემატება 100,000, სპეციალურ საგამართლო საჭიროებების მქონე ბავშვები, მრავალშვილიანი ოჯახის წევრი ბავშვები, მარტოხელა მშობლის სტატუსის მქონე პირის შვილები, ასევე სამხედრო მოსამსახურების შვილები, ასევე საჯარო საბავშვო ბაღების აღსაზრდელთა დედმამის შვილები. Ასევე, როგორც მოხსენებათ, უკვე აღნიშნე დავამატეთ საჯარო საბავშვო ბაღების თანამშრომელთა შვილები. მეორე ეტაპი, ეს არის პირველი ეტაპი, რომელიც გრძელდება 15 ივლისის ჩათვლით. ჩვენ გუშინ დავიწყეთ რეგისტრაცია და პირველივე დღეს უკვე დარეგისტრირდა 2000-ზე მეტი ბავშვი. ჩვენ გვაქვს მიმდინარე ეტაპზე გამოცხადებული დაახლოებით 16,000-ზე მეტ ადგილზე რეგისტრაცია. ანუ ადგილები საკმარისია იმისთვის, რომ სულად დავაყოფილო ჩვენ მოთხოვნა დღეს არსებული საჯარო ბაღების. ეს ჯამში გამოდის 16,000? კარგი, მეორე ეტაპზე რა ხდება? მეორე ეტაპი გახლავთ დაიწყება 17 ივლისს 10:00-ზე. ჩვენ რეგისტრაცია ხორციელდება სააგენტოს ელექტრონულ ვებგვერდზე kids.org.gr-ზე, ძალიან მარტივი ფორმა. გარდა ამისა, ჩვენ შექმნით ძალიან ბევრი მხარდაჭერის მექანიზმი, ძალიან კარგად გვესმის მშობლების და ბევრი ემოციასთან დაკავშირებული საბავშვო ბაღში ბავშვის ჩარიცხვა. სწორედ ამიტომ გვაქვს ცხელი ხაზი, საკონსტატაციო ჯგუფი. გარდა ამისა, თუ ელექტრონულ ვერ მოახერხებს რეგისტრაცია, შეუძლია მიმართოს სასურველ საჯარო ბაღს. ანუ ყველა მექანიზმი გვაქვს შექმნილი მხარდაჭერის მშობლების. ბატონო გოგი, ეს გარკვეულწილად განტვირთ თავს, ასე ვთქვათ, აი ამ ნაკადს, რომელიც ეგრევე მოდის ხოლმე, როდესაც ორეტაპიანია, ან მით უმეტეს ერთეტაპიანი, როდესაც იყო, იმიტომ რომ აი სკოლებზე არის ხოლმე როგორც მარათონი, ვთქვათ, და აქ ახლა შეიმჩნევა, რომ ვთქვათ, რაღაცით უშველა ამ გადატვირთვას. Სწორედ ამას ემსახურება. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ყველა მშობლის მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ და ყველა ბავშვი მიიღოთ, ვისაც ის არის შესაბამისი ასაკის, ანუ 18 სექტემბრის მდგომარეობით, ვისაც უსრულდება 2 წელი. Სწორედ ამას ემსახურება ეტაპები, სწორედ ამას ემსახურება ყველა ის ნაბიჯი, რაც აქამდე გადავდგით, რეგისტრაციის ცვლილებები, ყველა დამხმარე მექანიზმი და სწორედ სამეტაპიანი სისტემა მოგცემს იმის საშუალებას, რომ ყველა მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ. ამიტომ მშობლებს მინდა მიმართო, ვიცი რომ გარკვეული გარკვეულწილად ნერვიულობენ ამ საკითხზე, სანერვიულო ნამდვილად არაფერია, ადგილებით საკმარისი გვაქვს. გარდა ამისა, ვაშენებთ ახალ საბავშვო ბაღებს გაზაფხულამდე, დამატებით 2000 ადგილს დავამატებთ, მიმდინარე 12. სად მიმდინარეობს შენებლობა? შენებლობა მიმდინარეობს თბილისის 6 რაიონში. სექტემბერში 3 ახალი საბავშვო ბაღი შემოგვემატება. გარდა ამისა, წლის ბოლომდე 9 პროექტი სრულდება, 9 ახალი ბაღი ეტაპობრივად შევა ექსპლუატაციაში. ასე რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ყველა უბანში იყოს ხელმისაწვდომი თანამედროვე სტანდარტების საჯარო საბავშვო ბაღი და ყველა ბავშვის მოთხოვნა დავაკმაყოფილოთ საჯარო ბაღს. კი ბატონო, ახლა მესამე ეტაპზეც ვისაუბროთ. მესამე ეტაპი არის საყოველთაო რეგისტრაცია. ანუ აქამდე, როგორც მოგხსენებათ, იყო 2 ეტაპი. პირველი ეტაპი იყო მხოლოდ მიზნობრივი სოციალური ჯგუფები და მეორე ეტაპი იყო საყოველთაო.
Nu e clar, e sami etapi, mi-au luat abzearis. Tbilisi sunt municipal de teritoriul țării Republicii Republica Bașovei, sunt registrați acolo, mi-au sami etapi, sunt acolo, sau să ați văd și uzlia. Kibeton, este, Rahana, ți-ai zis că ți-ai luat ani procese, dar nu-l lega de dihart, cu un promoxil sistem, azi de gadul de se scola peri, am denat picroptrom, dar și aplicații sașoale, bici, ce se zlebelie, smohte, supe, samul mogu tu picroptamas. Rom, da, pare pala peri, cum vă luși, da. Mușa, au trăit la im model 0, merit, schide o progau marti lips, mușov lips, arnișul proces, nu gan să cutrebe electronul service, gan uitare baze, etapa privat, dar cum am dat și eu tavo, zalim bebi se ia hlegoac, dacă e milion, însă se tavo privat, armovat gen, da, este alin ca un marti lips, zăgătat service, helm să spomas, helm să spomas, mușov lips, da, se vede, zalim concret, bebi concretul nabigi goac, da, gegma goac, romeli, suca și ridebă, că de ufro, metat gan tardes, service bis haris. Tu ai născut specialul Instagram, te poți face ceva bine, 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 Răci heba, specialul sa cantonul sa ciro, colonia Bavșev, ce veni este un taurus prioritar, iar singuziuri, garemus, șehna, stori, da, mi-tun, hveila, sa ciro Bavșev, ce veni cu aus, peți pedagogi, stati, cu aus, logopeti, psihologi, garda, amisa, specialul sa cantonul sa ciro, colonia Bavșev, tamate, pe ciro, pe șem, tovași, am să aprobat personalul lui asistenti, nu individualului, asistenti romelis, individualul, gegmit, mușaus, titeul Bavșev. Ce Tanamșomot, Ganatlevi Samis Rostan, ce să vam specialul trening modul evident, cât se vor standardi trațări Gansazvului, ce să vam si modul evident, ca din Gadam Zadevas, Arnistului personal. Tita Naiam Baușebistus, tu ari, pa Repsi, am vrut să șez rudul irau de nobisat gilebi, ari stupi, rudul ăsta vzram de niște registrări de ba. Se uzbudavi, ari sad gilebi, ari nari șez rudul, ce în argoctat se voli, pirikit. Sored spetspedagogii, personalul asistent, bistanișno, am să hureba, imnațul rom, hvela, baușis, mothona, da, pilot, da, rogur, cicneba, momartua, cu atât specialul sa cantum sa cirobis. Baușis, ce s-a amintit, va matept, ic personal. Amitom, es aris, sulat, madze, morgebuli, da, ce în culanariat, uscot, hels, am proces. Atunci, rusetii, romșii, cei ucraineni, și aia mișem, de sacartolo, și zalem beuri, uchoiti, smokala, că ce am uita, aram holod ucraine, lebi, romultat, smoutiat, sacotarmit, este atoiba, aram ruse, bit, romlebit, gamo, excel, mobilizația sa, bașo, bit, raude, no baze, am nac, adze, tu ai sa, ha, es, ucho, cuerni, smokala, că bașo, bit, tu registrezi de bian, ce în spare, și da, da, hlobit, raude, no batuicit. Răci că ușor pe care să măcala că ești mat și ulieta registrează holul din ștătul vostru, tu mi-ai revenit bine drobis status să cartuieloși, da, mi s-a mai tăbze și ești lebat mat abnesul registrația. Nu am it abze. Și să vedem mi s-a mai tăbze gavi gept ram de nic ne bă holul. Ma gram, este rotan magali mă martvoi os, am it abze am cutuit arăs. Eu cred că de mi s-ar maximul de camerti eu boliar să registrați procesul am sami etapit, mai în sai pe os romi mi-ți ce obliv ceva round aga. Dar o gormă exani, mi-ți zrom sa surul bahșim, dar ce-am și atunci ți-ți trome scole, bișem troi și sa zrom, ai erti concretul lui bahri, un dam și obaz animis gamoro, i cu eris corpusul zirși animis gamoro, mi-ți mi-a coprișul lui dictat, stai, da, unde ga, că te-ar ar, dar ce-ți bau și bahri zgareș. Irvel, tavare ceva izgahat, rogadahe, don Sageros, un sabah și bahri, ce am unat, mi s-a martepis, și să bam și geografiul, te barog, mi-a hedvit, da, ține asta, organizat zulon. Atunci, în sagerul sa, pașo, bagi, romul, să-ți romășit surt registrație, asta e o șira, dar este de a istamul câte bulibaro, au celălalt, este concretul bagi. Ma gram, acum de bariban,
geografiul, titnis, cu el, și Helmisas Domia, sa Gerobaris, servicii, sore, dar am mitom, am bogrom, cu el, ce în goac, sac mare, sirea, uten, opa, adkilepis, cu el, mothunas, da, acum, cu Filip. Electronul registrația, Zalian Martevia, tura, mi se percheva și ecnevat, și ulia, tau ca și din Schelhaze, Facebook se mocțeron, electronul pusta se gamă, examnon, anu. Pentru el, caru, ar să-l salu ca și ulia, ce mă gata, nu-i exact. Informații, ulia, mecanismi, ulia. Didi Matloba, anu cam gebi, o gai gebs, tu da interesează. Didi Matloba, ce în macură belți hedau, sau numer, sau ori s-a mutat ormeti, o stauri, o stauri, da, kids.org, are să site-i, sada ce gizlia, ta registrat, cu ani, șuili, sabaușo, bahși, gogi, ci, covani, tvilisis, Baga Baga, bismart, fi sagent, o să-l întoarne li, o ce-i nistumare. E bătă, nu e afară, reclamistru, o